Ევროპა და საქართველო არის თუ არა მზად ქვეყნის მოსახლეობა ევროპასთან ინტეგრაციისთვის რამდენად აქვს საზოგადოებას გააზრებული ევროპული ფასეულობებია ასევე აქვს თუ არა საქართველოს პერსპექტივა ქონდეს საკუთარი როლი ევროპულ ოჯახში და რით შეიძლება იყოს საინტერესო ევროპელებისთვის ამ და სხვა საკითხებზე გადაცემა მთავარ ფაქტორში ანატოლიძე და ბანო მაჭავარიანთან ერთად იმჩელეს გადაცემა კი დასკვნითი ნაწილით ეთერში 22 საათზე დაბრუნდება ორგანიზაციული თვალსაზრისით მე გავიზიარე ჩემი აზრით ჩვენი სააზროვნო სივრცე რა თქმა უნდა მდებარეობს Europas man, istum tais tsarno dagvavis tas tundats rodesats me 1918 წელს ზევ ფიქრობ არა ჩვენ ხედავთ რომ იქ რუსეთის იმპერია ერთის ხრებ თავის პრობლემები აქვს მაგრამ უზარმაზარი გავლენა სასამართლო სივრცეში ქონდა მაშინ თურქეთს ესეც არან დაგვაიწყოს რომ ჩვენ მოვდივართ ასევე აღმოსავლური გავლენიდან მაშინ სასამართლოები იყო ნახევრად შერეული ნახევრად აკყავდა ყადები ნახევრად რუსეთიდან დანიშნული მოსამართლეები და ნახევრად კიდევ საქართველოს არაფორმალური სახალხო სამართალი ნატოს კრიტიკა სინამდვილეში ევროპელობა მაგრამ საქართველოსი ნატოს კრიტიკა არის მიჩნეული დემონიზირებული და სტიგმატიზირებული და ნატოს თუ აკრიტიკებ ესე იგი არა არის როგორ არის კი კი არა ახლა ჯერჯერობით მეინსტრიმულ სივრცეში პოლიტიკურალიტებზე მეინსტრიმულ სივრცეში თუნდაც აკადემიურ მეინსტრიმულ სივრცეში პლუს პოლიტიკურ სივრცეში პლუს ინტელექტუალურ ელიტარულ სივრცეში ნატოს კრიტიკა არის სტიგმატიზირებული